აბა, მტერს, ოპა, გასულელდა თქვენი მტერი. იმას ის შედეგი ვერ მიიღო, რასაც ელოდებოდა თავისი ნაბიჯები და თვითონ გამოემწყდია თავის გაკეთებულ საქმეში. ეხა ზის და არ იცის რა გააკეთოს, როგორ გამოვიდეს სიტუაციიდან. დამხმარეები აღარ ეხმარებიან, უარი უთხრეს და ნუ სადაც თქვენზე და რაზეც იბრძოლა, ისინი მოსთხოვენ, ჩამოკიდებენ, აბსოლუტურად ამოაყირავებენ. კიდე გააგრძელებს ბრძოლას, ეცდება, მაგრამ უკვე მიხვდება, რომ აღარ გამოსდის. შორიდან გებრძვით, შორიდან და ემოციურად, ესე იგი, წონასწორობას დაკარგავს და თავისი ნამუშევარი აღარ გამოუვა.